საქართველოს რეინტეგრაციის მინისტრის ვიზიტი შეერთებულ შტატებში გრძელდება. ეკა ტყეშელაშვილი ამერიკის კონგრესის წარმომადგენელთა პალატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხელმძღვანელს შეხვდა. ილიანა როს ლეიხტინენი, რომელიც კონგრესში ფლორიდის შტატს წარმოადგენს, ყოველთვის მკაცრად აფასებდა რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის ფაქტს და შეერთებულ შტატებს და ნატოს სხვა წევრებს საქართველოს მხარდაჭერისკენ მოუწოდებდა. შეხვედრები ეკა ტყეშელაშვილმა ამერიკის საგარეო პოლიტიკურ უწყებაშიც გამართა. ის სახელმწიფო მდივნის მოადგილის თანაშემწეს ცინა ქეინავს. So welcome, and come on in, and we'll be chatting with you. Come on in first, and then. How could we not speak about that? That is. ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. კონგრესი ყოველთვის საქართველოს გვერდში დგას. მე ჩემი სტუმრებისგან მივიღე საქართველოში მიმდინარე რეფორმების შესახებ ინფორმაცია და ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს რეფორმები წარმატებულად მიმდინარეობს. ჩვენ უფრო მეც გავაკეთებთ თქვენს დასახმარებლად, ვიდრე შეგვიძლია, რადგანაც ყველა გამოწვევას თქვენმა ქვეყანამ ხირსეულად უპასუხოს. მე მოხარული ვარ, რომ ჩამობრძანდით. თქვენ ჩემი თანამებრძოლი ხართ. საქართველოს იმითარებაში, რა ვითარებაშიც ის იმყოფება, მისი უსაფრთხოების გაძლიერება პრიორიტეტულია არა მარტო საქართველოსთვის, არამედ როგორც მან თვითონ აღნიშნა, რეგიონალური მნიშვნელობიდან გამომდინარე, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებისთვისაც მან დღეს პირდაპირ განაცხადა ის, რომ საქართველოს უსაფრთხოების უზრუნველყოფა ჩვენი უსაფრთხოების უზრუნველყოფის ნაწილად არის და მე ასე მოვიაზრებო, ამიტომ თავდაცვითი შესაძლებლობების გაზრდა იმისთვის, რომ ჩვენი უსაფრთხოება იყოს უფრო გამყარებული, ლოგიკურად რჩება იმ ხედვაში, რაც საქართველოს უსაფრთხოებასთან მიმართებაში მას და კონგრესის ძალიან ბევრ წევრს გააჩნია.